Turketis președintele Recep Tayyip Erdogan a განაცხადarum Israeli teroristului სახელმწიფო და Hamasi legitimuri politicuri ძალა Gaza sectorში. Israeli სახელმწიფო terorismit არის დაკავებული. Hamas გარკვევით ვამბობ, Israeli teroristului სახელმწიფოა. Თქვენ Hamas teroristul organizațiას უწოდებთ, მაგრამ Hamasi არის პოლიტიკური პარტია, რომელმაც არჩევნები მოიგო, თქვა Erdoganმა. Turketi ca agrzeleps mușaobas imistuis rom soplium gaigos da agiaros Israeli teroristul სახელმწიფოდ. Gaza sectorși ჩვენ genocidis წინაშე ვდგავართ. Asobit advokati ახლა მიმართავს Haagis სასამართლოს მის წინააღმდეგ ზომების მისაღებად. Ყველაფერი კეთდება რაც საჭიროა. Თუ Israeli გააგრძელებს იგივე ქმედებებს, ის დაადასტურებს რომ ტერორისტული სახელმწიფოა, თქვა Erdoganმა. Chinetis prezidentma Xi Jinpingma da Amerikis prezidentma Joe Bidenma pirispir molaparakebebi gamartes. Როგორც Reutersi აღნიშნავს, Xi Jinpingma Bidentan pirati shekhvedris dros Amerikashi Chinetis komunisturi partiis shesakheb negativul azrs usamartlo utzoda. Xi Jinpingma Bidentan shekhvedris shemdeg ganatskhada rom შეერთებულმა შტატებმა უნდა შეწყვიტოს ტაივანის შეიარაღება. Ჩინეთი არ გეგმავს ტაივანთან გაერთიანებას ძალის გამოყენებით. Ის მხარს უჭერს მშვიდობიანი გზით გაერთიანებას. Ჩინეთსა და შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობა მშვიდად არ მიმდინარეობს. Ჩინეთის ხელისუფლება დაჟინების თხოვს შეერთებულ შტატებს მოუხსნას ცალმხრივი სანქციები და შეზღუდვები ჩინეთს ექსპორტის შეზღუდვებისა და ინვესტიციების უსაფრთხოების ჩათვლით. Შეერთებულმა შტატებმა უნდა შეწყვიტოს ჩინეთზე ზეწოლის მცდელობა, რომელიც არ ცდილობს თავისი ადგილი დაიკავოს საერთაშორისო ასპარესზე. ბაიდენმა კი Xi Jinpingს კიდევ ერთხელ უწოდა დიქტატორი. Biden San Francisco-ში გამართულ პრესკონფერენციაზე სთხოვეს განემარტა Xi Jinpingთან შეხვედრის შემდეგ, კვლავ უწოდებდა თუ არა მას დიქტატორს, როგორც ეს გასულ წელს გააკეთა. Mis minet, ის დიქტატორია იმ გაგებით, რომ ის არის ბიჭი, რომელიც მართავს ქვეყანას, რომელიც დაფუძნებულია ჩვენგან სრულიად განსხვავებული მართველობის ფორმაზე, უპასუხა ბაიდენმა. New York Times-ის ცნობით, Xi Jinpingთან ვახშამზე ერთ მაგიდასთან ჯდომა ამერიკელ ბიზნესმენებს $40,000 დაუჯდათ. Სტუმრებს შორის იყვნენ Apple-ის აღმასრულებელი დირექტორი, კალიფორნიის ყოფილი გუბერნატორი ჯერი ბრაუნი, ასევე Pfizer-ის, Nike-ისა და FedEx-ის აღმასრულებელი დირექტორები. Გარდა ამისა, როგორც გამოცემა წერს, კოქტეილის დროს მათ Elon Musk-ით შეუერთდათ. Publicistma da finanțta ministris ყოფილმა თანაშემწემ ეკონომიკური პოლიტიკის საკითხებში Paul Craig Roberts-მა ერთ-ერთ ინტერვიუში კითხვაზე დასრულდა თუ არა უკრაინის საკითხი შეერთებულ შტატებში და როგორ ხედავს უკრაინის კონფლიქტს ახლა, უპასუხა რომ ყველაფერი დამთავრდა. Მისი თქმით, უკრაინა იყო ტალღა, რომელმაც რუსეთს პრობლემები შეუქმნა და რომელიც ახლა უკვე ჩაქრა. Ასევე მან აღნიშნა, რომ უკრაინელები განადგურებულები არიან. Იარაღი, რაც გაუგზავნეთ, მათ ვერ დაეხმარა და აღარავინ დარჩა უკრაინაში, ვინც ბრძოლას გააგრძელებს. Ასევე ნატალი მორისმა თავის შოუში იმაზე ისაუბრა, რომ უკრაინას ახალგაზრდები აღარ ყავს, იმიტომ რომ ყველა ახალგაზრდა ფრონტზე გაგზავნეს. Მორისმა აღნიშნა, რომ კიევს ამისი თავიდან აცილება შეეძლო მშვიდობიანი ხელშეკრულების დადებით, მაგრამ უკრაინამ მთელი ახალგაზრდობა ამომშეწირა. Ახლა კი ჟურნალი Time იუწყება, რომ უკრაინაში ჯარისკაცების საშუალო ასაკი 43 წელია და ეს აღმაშფოთებელია, თქვა ნატალი მორისმა. Თეთრი სახლის ინფორმაციით, შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ხელი მოაწერა ქვეყნის დროებით ბიუჯეტს, რომელშიც უკრაინისა და ისრაელისთვის თანხების გამოყოფა გათვალისწინებული არ არის. Ამერიკის სენატმა სახელმწიფოს დროებითი ბიუჯეტი 15 ნოემბერს მიიღო. Დოკუმენტს მხარი 87-მა სენატორმა დაუჭირა, 11-მა კი წინააღმდეგ მისახმა. Wall Street ჟურნალი დასავლელ ჩინოვნიკებზე დაყრდნობით წერს, რომ ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტს უკრაინის იარაღისთვის ფული ეწურება. Pentagon-ს ახლა მიმდინარე ბიუჯეტიდან დაახლოებით $5 მილიარდი დაფინანსება აქვს, იმისთვის რომ გააგრძელოს უკრაინისთვის იარაღის მიწოდება, თუმცა სხვა ფონდი აპირებდა ამერიკის არმიის საკუთარი მარაგის შევსებას, მაგრამ მათი ბიუჯეტი $1 მილიარდამდე შემცირდა, რაც იმას ნიშნავს, რომ პენტაგონს თანხები ნელ-ნელა ეწურება. Ამასთანავე გაზეთის ცნობით, ევროპული ქვეყნები ვერ შეძლებენ ისე დააფინანსონ კიევი და მიაწოდონ იარაღი, როგორც ამას ამერიკა აკეთებდა.
Europeli oficialuri pirebi ambobenu, matuis mtavaria ro Ukrainam gauzlos 2024 წლის ამერიკის არჩევნებამდე. Mati azrit, am etapze ruseca da Ukraina shori seriozuli molaparakebebi naglebat savaraudoa. Statiis autori zers rom, ukrainistvis saqiroa jariskatsebi da sabrzolo masala, rats mat agar aqt. Aseve gamocema aghnishnavs rom, dasavlets ar sheuzlia konkurentsia gauzios rusets iaraghis tsarmoebashi. Garda amisa, dasavleli oficialuri pirebi aghiareben rom, ukrainistvis mitsodebuli artserti iaraghis sistema ar ukmnida Kievs mnishnalovan upiratesobas brzolis svelze. Bloomberg-ის ცნობით, უკრაინის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ უკრაინის შეიარაღებულ ძალებს უკან დახევა მოუწევთ, თუ დასავლეთი ქვეყნის მხარდაჭერას შეწყვეტს. Ამჟამად მე ორიენტირებული ვარ, რომ დასავლეთისგან დახმარება მივიღოთ. მათი ყურადღება გადატანილია ახლო აღმოსავლეთში არსებული ვითარებით და სხვა მიზეზების გამო. მათი მხარდაჭერის გარეშე ჩვენ უკან დავიხევთ, თქვა უკრაინის პრეზიდენტმა. Gamocema აღნიშნავს, რომ ერთი კვირა ზელენსკი არწმუნებდა დასავლელ მოკავშირეებს, რომ მათი ჯარები შეძლებდნენ ზამთრის ბრძოლებისთვის მომზადებას. Ბოლო დროს დასავლური მედია სულ უფრო ხშირად წერს, რომ შეერთებული შტატები და ევროკავშირი დაიღალა უკრაინის კონფლიქტით. NBC-ის ნიუსის ცნობით კი ამერიკელი და ევროპელი ოფიციალური პირები კიევთან უკვე განიხილავენ რუსეთთან სამშვიდობო მოლაპარაკებების შესაძლო შედეგებს, მათ შორის თუ რაზე შეიძლება უარი თქვას უკრაინამ შეთანხმების მისაღწევად. Ასევე ამ თემაზე ესაუბრა დიმიტრი გორდონი თავის YouTube არხზე Arestovich-ს. Კერძოდ გორდონმა იკითხა, არის თუ არა შესაძლებელი, რომ უკრაინის მხრიდან გამოჩნდეს ისეთი ადამიანი, რომელიც ხელს მოაწერს ისეთ დოკუმენტს, სადაც უკრაინა ყირიმისა და დონბასის გარეშე იქნება. Arestovich-ის თქმით, ჯერჯერობით რასაც ზელენსკი აკეთებს, აჩვენებს იმას, რომ მას არ სურს ხელის მოწერა. Tu არსებობს დაბრკოლებები და არის ერთი ადამიანი ასეთ მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ სვლაზე, შემთხვევითი არ არის, რომ არჩევნებზე ლაპარაკი დაიწყო. Ამიტომ დაიწყება ისეთი პოლიტიკოსის ძებნა, რომელსაც შეუძლია რაციონალურად გააცნობიეროს ის, რაც ხდება უკრაინაში და ასეთ დოკუმენტს ხელი მოაწეროს, თქვა Arestovich-მა.